პირველად 20 ივნის პარლამენტის თავმჯდომარემ, რომელმაც ბაქოდან მოგმართა, რომ არსაც წასვლას არაპირებდა. მეორედ დესტაბილიზაცია შექმნა კახიკალაძემ, რომელმაც ლამის აპარატის თანამშრომლები დაადანაშაულა 20 ივნისის პრობლემაში. შემდეგ შექმნა გახარიამ, რომელმაც დაიწყო სროლა და თვალები დათხარა ადამიანებს და დაასრულა ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც დაპირდა ქართულ საზოგადოებას პროპორციულ არჩევნებს და რომელმაც უსირცხვილოდ გადააგდო და მოატყუა არა მარტო საქართველოს მოსახლეობა, არამედ პირველ რიგში თავისი თანაგუნდელები და ყველას, ვისაც თავმოყვარეობა ჰქონდა შერჩენილი, გაემიჯნა ივანიშვილს.